ათწლიანი პაუზის შემდეგ მეცხრე ბლოკმა თავი ისევ შეგვახსენა 90-იანი წლების ყველაზე ცნობილი ენერგობლოკი obiectivul რომელიც მუდმივად იყო დაკავშირებული energocrizistan, დღეს oficialurat სხვა სახელს ატარებს. Guși mohtar, mavariam, kim telikwe, anamartaliam, ciredroit, magram, main chabnela. Energetico se birtsmune, biarom sistema saptche are mukre, bădaș ceule brevi avaria, mecreblok, itit misuke, otsisati, agacerebulia. Martuis parze es nulebi, imismanish nebeliarom sistema armușaops. Mecre energoblok, avariulet, gușin game, gaitișa de amdrom de misia gena, vermoherhta. Randinime moduli, ce-ați făcut? Este moduli, romelic, zis, coabiz dați vași, este tot, cam o vidam scobridan. Mecre energoblok și momhtari avarii smizezeb scsnien. Mati informații, gamortua martui sistema și momhtarma tehnicurma harvezma gamoițuia. Este moduli aris, este tot, monacile obs coabiz dați vași treci, da, moduli se scobridan gamoslom, gamoițuia coabiz gacereba, da, și să vă amisat energoblokis gacereba. Blokis gatișui șemdec sahamci po electrosistemam საკმარისი რაოდენობით energia ვეღარ მიიღო და თითქმის საათნახევრის განმავლობაში ქვეყნის უმეტეს ნაწილს ელექტროენერგია არ მიეწოდებოდა. Არის გარკვეული დაზიანებები თვითონ მეცხრე ენერგობლოკზე. Საერთოდ ნებისმიერი ტექნიკა არის აქვს თავისი ასე ვთქვათ, რკინა არის და აქვს ხანდახან ხდება ხოლმე ავარიული გამოთვლა და შეიძლება ნომერ მეცხრე ენერგობლოკზე იყოს ასე ვთქვათ გამწვავებული დამოკიდებული, მაგრამ ზუსტად წარსული გვახსენე. Მეცხრე ენერგობლოკის ისტორია კი გასული საუკუნის შუა წლებიდან იწყება, თუმცა საზოგადოებისთვის განსაკუთრებით აქტუალური 90-იანი წლების ბოლოს გახდა. Სწორედ ამ სისტემის მუდმივად მწყობრიდან გამოსვლის გამო საქართველოში წლების განმავლობაში ენერგოკრიზისი იყო. Მოსახლეობას ელექტროენერგია, როგორც წესი, გრაფიკითაც არ მიეწოდებოდა. 2004 წელს სადგური გარემონტდა. Მისი 100%-იანი წილის მფლობელი კერძო ენერგოჰოლდინგი ინტერრაო გახდა. Ამის შემდეგ მას არა თბილისის მეცხრე ენერგობლოკი, არამედ შეპესემ მტკვარი ენერგეტიკა ქვია. 90-იანი წლების გამეორებას გამორიცხავს ენერგეტიკის მინისტრი კახი კალაძე ამბობს, რომ ბლოკზე ჩვეულებრივი ავარია მოხდა და სისტემას საფრთხე არ ემუქრება. Სტიქია და ავარია შეიძლება მოხდეს ნებისმიერ დროს, ამისგან დაზღვეული არა მარტო საქართველო, არც ერთი ქვეყანა არ არის მსოფლიოში. Ამიტომ ეს იყო სუფთა სახის ავარია. Ყველაფერს აქვს თავისი რესურსი და ამ მოსადგურემ ალბათ ამოწურა თავისი რესურსი. Კვარი ენერგეტიკა სრული მუშაობის პირობებში 300 მეგავატს გამოიმუშავებს. Ის გარდაბნის თბოელექტროსადგურში ყველაზე დიდი ბლოკია. მეათე ენერგობლოკი 2002 წელს მომხდარი აფეთქების დროს წყობრიდან გამოვიდა. Მისი ამუშავება ამ დრომდე ვერ მოხერხდა.